Rasi ahleebia sakartvelos nagdzalebshi, datsuli teritoriebis saagentom specialuri mediaturi gamarta. Kartvelma jurnalistebma imeretshi sataplis nagdzali da Prometes mghvimi daatvalieres. Sclădă rolul în Rauden Vețan și Daina Haut, veluri put grăuti cu sauce, tataplis gamo, dar cu sataplia. Sataplis, da, toaliere, băst umre, bistuis amat gilis istorie, zgat snobiti treba. Dinozauris nacoale, visana, havat nacrțal și oval triurat uamravi turisti chadis. Preistoriului eris bine trebuie să nacoale un medii să armadgen le bici da interesa. Tatsuli teritorie bisagendos inițiativit, mediatorii sataplis nacrțalit taitro. Colchori bilikis gavli jurnalistebi iuluri periodis parkshi mohtren. Dinozaurebis maketebis nakhvis shemdeg kide upro saintereso mghvimeshi gaseirneba moeqo. Სხვადასხვა ზომისა და ფორმის სტალაქტიტებისა და სტალაგმიტების დათვალიერების შემდეგ ჟურნალისტებმა გულის ფორმის სტალაქტიტთან სურვილებით ჩაიფიქრეს. 2010 წლიდან სათაფლიის ნაკრძალში ბევრი ინფრასტრუქტურული პროექტი განხორციელდა. მოეწყო ვიზიტორთა ცენტრი, აშენდა დინოზავრის ნაკვალევის საკონსერვაციო შენობა, ღია კაფე და შუშის პანორამული გადასახედი. ექსტრემალურიც არის, შემეცნებითიც არის, სხვა თვალით შევხედე საერთოდ იმერეთის რეგიონს, მიუხედავად იმისა, რომ ბევრი ხსენია მას თავისთავად და თვლი რომ ალბათ კარგია, რომ როგორც ჟურნალისტი წამოვედი პირველად და არა როგორც ჩვეულებრივი დამთვალიერებელი, იმიტომ რომ დეტალებში ჩაძიებისას უფრო უკეთესად აღვქვი, აი ეს სილ ლამაზე და ღირსშესანიშნაობები. Sataplis nakrdzalis shemdeg jurnalistebi Prometes mghvimeshi garemos datsvis ministrtan ertad mividnen. Sagangebot damontazhebulma ganateba mistiurma musikam da mghvimis ulamazesma garemom stumrebze kide upro didi shtabechdileba moaxtina. Ძალიან შემეცნებითი იყო დღევანდელი დღე და მე მიხარია რომ ჟურნალისტებს რომელსაც საკმაოდ დატვირთული დღის რეჟიმი გვაქვს საკმაოდ დიდ დროს ვატარებთ სამსახურში გვეძლევა ხოლმე საშუალება რომ პროფესიულ საქმიანობასთან ერთად განვიტვირთოთ კიდევაც და ესეთი ლამაზი დღეები მოუწყოთ საკუთარ თავს. Მღვიმეში ნავით გასეირნება მთელ მსოფლიოში მხოლოდ რამდენიმე ადგილასაა შესაძლებელი. პრომეთეს მღვიმეში მისული სტუმრების უმრავლესობაც სწორედ ამ გზას ირჩევს. ტურისტების და არის ძალიან დიდი რაოდენობით და ეს ხომ არის დასაწყის. დარწმუნებული ვარ, აი ამ იმერეთის მღვიმეები იმ ადგილობრივ მოსახლეობას, რომელიც ამ მღვიმეების გარშემო თემებს სწორედ ძალიან დიდ სარგებლოს მოუტანს და უკვე მოაქვს. სათაფლიას ნაგრძალს დაემატა. Ახალი ტურისტული ინფრასტრუქტურა ეს არის შუშის კაფე გადასახადზე 70 კაციანი თავისი ვერანდით, ხოლო რაც შეეხება პრომეთეს მღვიმეში, ახალი ტურისტული სერვისი დაინერგა, ეს არის 300 მეტრიანი წყალქვეშა ტბაზე ნავით გასეირნება. Იმერეთის მღვიმეების გარდა დაცული ტერიტორიების სააგენტოს საქართველოში ჩამოსული ნებისმიერი ტურისტისთვის კიდევ რამდენიმე საინტერესო მარშრუტის შეთავაზება შეუძლია.